გილოცავთ ყველას საქართველოს ერაღებული ძალების 25 წლის თავს. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, ზოგადად მნიშვნელოვანი წელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამის 25 წელი აღნიშნეთ ან მალე აღნიშნავთ, იმიტომ რომ ეს არის ახალი ქართული სახელმწიფოს დაბადების 25 წლის თავი და შეერაღებულმა ძალებმა, ჩვენმა სამხედროებმა ცხადია სახელმწიფოს შექმნაში, მისი ფუნდამენტის გამტეცებაში გადამწყვეტი როლი შეასრულეს და ეს როლი გრძელდება. ამ დღეს ჩვენ აღნიშნავთ სიამაყის განცდით, იმიტომ რომ ხედავთ წარმატებებს ჩვენი ჯარისკაცების, ჩვენი ოფიცრების და ამასობაში აღნიშნავთ იმ პრობლემით, რაც საქართველოს აქვს მოუგვარებელი. ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი არის ოკუპაციის ქვეშ, შესაბამისად ქართული შეერაღებული ძალების და ქართული სახელმწიფოს მისია არის შეუსრულებელი, მაგრამ იგი აუცილებლად შესრულდება. ამის საშუალებას და ამის იმედს ჩვენ გვაძლევს ჩვენი ჯარისკაცების, ჩვენი ოფიცრების გმირობა, ჩვენი ქართული სახელმწიფოს ძლიერება და ჩვენი პარტნიორები, რომლებიც დღევანდელ ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყვნენ, ნატოს წევრი სახელმწიფოების წარმომადგენლები. ამ თანამეგობრობასთან ერთად ჩვენ აუცილებლად გადავწყვეტ ყველა ამოცანას ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. კიდევ ერთხელ ყველას მოგილოცავთ ამ ძალიან ამაღელვებელ დღეს, ულოცავ ყველა ჯარისკაცს, მათი ოჯახის წევრებს, ყველა ვეტერანს და თითოეულ საქართველოს მოქალაქეს.